გაიხარეთ, ანუ კი ბატონო, გურჯაანის გამგეობიდან რომ დამირეკეთ. მაშინ მე არ ვიყავი დაოჯახებული და თქვენ მომიწვიეთ თქვენს მუნიციპალიტეტში, ხო? ინფრასტრუქტურის რაღაცები ქონდა, ძალიან ბევრი რაღაცები გასავლელი რა და უბრალოდ მაგის გამო ვეღარ მოვახერხეთ რაღაც თქვენთან დაკავშირება რა და როგორც ვისაუბრეთ მაშინ, ეხლა უკვე დუეტი ხართ და კი, ჩვენ ეხლა დუეტი ვართ უკვე ცოლ-ქმარი უფრო, კი ბატონო. უფრო უკეთესი იქნება და უფრო მასშტაბურად გამოვა ის რაღაც კონცერტის ჩატარება, ხო? კი ბატონო, ჯერ ვერ ვახერხებთ გასვლას ჩემო კარგო ადამიანო. მივესალმები თქვენს თბილისში. კი, თბილისში ვართ, კი. მოკითხვა მერიას და მუნიციპალიტეტს ჩემსგან და ოჩასგან დიდი სიყვარულით. გაიხარეთ, სრული ჩვენი გურჯაანის მერია, მადლობას გიხდით და მართლა ყველა აი იყურებთ, გისმენთ და სიამოვნებს თქვენი სმენა, რომ კახელი ხალხი ესეთი კარგები რო ხართ რა. გაიხარეთ, გენაცოლი, გაიხარეთ. დაგლოცეთ უფალმა და ყველა წინსვლა წარდება ცხოვრებაში. კულტურის სამინისტროსი წარმომადგენელი ჩვენი გურჯაანის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, აქიდანაც მოკითხვებს გითვლიან. ძალიან და იმედი რომ ამ შენ გამოიყოფა თანხა, რომ დაგაფინანსოთ. კი, აუცილებლად. შემოგევლეთ, მალე ერთევან, კი ბატონო. გაიხარეთ. თბილისის მერიაც ფეხზე მიდგა. ძალიან უყვარვარ თბილისის მერიას. ჩვენი სიმღერები. თელავის მერია სულ ყველა ხაშურია. ყველა გვერდზე გვიდგა. თქვენ გიყურებთ. გენაცვალეთ, გაიხარეთ და აი მე ბედნიერი ვარ, რომ ასეთი პოზიტივი შეუტანე ჩემს საქართველოს და ჩემს ხელისუფლებას და ჩემს საყვარელ მოკითხვა უჩას მოკითხვა უჩას გურჯაანიდანო. კი ბატონო. არ იყავი დაოჯახებული როცა ვისაუბრეთ და უჩა ვერ გავიცანი და შეიძლება რომ გავესაუბროთ. კი, აი ხა ლოცვას კითხულობს, აი ინეტა მქონდეს ეხლა მივაწვიალებ აი კამერას ნახე, აგე არის ლოცვებს კითხულობს და მერე ვიდეო დაიდება თქვენი. კაი, ხელს არ შეუშლით, კაცო. კი ბატონო. კი ბატონო, მორწმუნე ბიჭია, რაც გაიცი. ნუ მოკლედ, რა ვიცი, აი ახლო მომავალში რა, ეხა ეს პატარა არა შვებულებების პერიოდებია ეხლა რა და რაღაცები ვერ გვარდება რა და ტანსაცმელი იქნება, ტანსაცმელი, მერე შეგეხმიანებით ზომებზე რა, როგორ რანაირად გავაკეთოთ რა, ანუ ფორმაში რო იყოთ ისე რომ შესაბამისად კონცერტის ჩატარების პერიოდში რა. გენაცვალეთ, გაიხარეთ და რა, ჩვენ გურჯაანის ისინი ვართ, კარგად გვიყურებ ხოლმე რეგბის სასტუმროს ხშირი სტუმრები ვართ ჩვენ. აა, რეგბი, ხო, რაღაც კი, ჩამოდივართ ხოლმე ხშირად. ტვიტერზე გადამატყდა რომ იქაც დაუდიათ რაღაც ხო დაგინახეთ რაღაც ის ხო და ეგ რაღაცა მაგაზე გავბრაზდით ხო? კი. გამოხატა რომ აქ არიან ჩამოსულებიო რა. კი და რაღაც ვიდეო. გვიხარია, ძალიან გვიხარია ჩვენი კახელი ხალხი, აი გაიხარეთ. გურჯაანი მოკლედ ძალიან გვიყვარს მე და ჩემ მეუღლეს და მინდა ვთქვა რომ ასევე ჩვენი მეორე რაიონია რა. ისე თელავი პირველია კი. ჩვენ გურჯაანელები ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი გვიხარია მაინც კახეთია რა და ერთია. გენაცვალეთ გურჯაანი კახეთის გულია და მიყვარხართ და რა ვიცი აი ყოველივე კარგს გისურვებთ. შეყვეთ და გურჯაანის კულტურის საკუთრებს ჩავატარებთ. კი, აუცილებლად. კი ბატონო, მაგაზე გავიაროთ დეტალები და პროგრამა და შემდეგ ჩამოვყალიბდეთ უკვე. აუცილებლად ქალბატონო ქეთევან მოკითხვა უჩას. კი ბატონო, მოგიკითხათ აქედან უჩამაც, აი გადმოგცეთ. დიდი სიყვარულით გადმოგცეთ მოკითხვა. დათვი ხო როგორ ეძახი ხოლმე დათვი. კი ბატონო, არტისტი, მსახიობი, ნიჭიერი, აი მეუღლის გვერდით უფრო ესეც ვარსკვლავი გახდა. მეუღლემ გაავარსკვლავა, ასე რომ ვთქვათ. გაიხარეთ, გენაცვალეთ, გაიხარეთ. დროებით გენაცვალეთ, დროებით. ბავშვი მოგველოცოს და მალე რა ვიცი პატარა უჩა. ჩემი გაიხარე და ლუკაც მალე დამებრუნებინოს. ლუკა ჩემი აი ჩვენ მაგაზე ვარ. გვერდში დაგიდგებით, სამომავლოდ რო შევხვდებით ერთმანეთს და უკეთესად გავიცნობთ, მერე და მერე უკვე. გაიხარეთ და აბა დროებით და უფალი გფარავდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ჩემო.